Ჩვენ ბრუნდებით ეთერში, ჩვენი სტუმარია ლევონ ბერძენიშვილი. მადლობა მას, რომ არის ჩვენთან. მე მინდა დავიწყო ბიძინა ივანიშვილის განცხადებით, რომელიც დღეს გააკეთა, სადაც არ გამორიცხა რეფერენდუმის შესაძლებლობა. საუბარია, როგორი მოწყობა უნდა ქონდეს თავისუფალ დემოკრატებსო. სურვილი აქვთ, რომ საპრეზიდენტო რესპუბლიკა იყოს, თუმცა რესპუბლიკელებს მკვეთრად განსხვავებული პოზიცია აქვთ და უფრო საპარლამენტოსკენ იხრებიან და პრინციპული მნიშვნელობა ჩემთვის არ აქვს, თუმცა კანონს დავიცავთ, ანუ ეს არის კოალიცია, რომელიც არ არის ჩამოყალიბებული ამ უმთავრეს საკითხზე, როგორი მოწყობა უნდა იყოს ქვეყანაში და თქვენ მოგწონთ, რომ ყველა ხელისუფლება თავიდან უნდა წყვეტდეს, როგორი მოწყობის ქვეყანა უნდა იყოს? უპირველეს ყოვლისა მინდა გითხრათ, რომ არანაირი გასაოცარი არ არის ის ამბავი, რომ კოალიციაში არის ამ საკითხზე განსხვავებული მოსაზრებები, ვინაიდან კოალიცია არ შექმნილა. კოალიცია ხო შეიძლება ერთი პოზიცია შესთავაზოს საზოგადოებას? არ, ამ საკითხზე ერთ პოზიციას ვერ შესთავაზებენ, იმიტომ რომ აქ არის განსხვავებული მოსაზრებები. კოალიციაში შეიძლება გაერთიანდნენ ძალიან სხვა, კოალიცია სიტყვა სწორედ იმას ნიშნავს, რომ განსხვავებული მოსაზრებები იკრიბება ერთი მიზნის შესასრულებლად. კარგი, სად შეჯერდებით? აი მაგალითად, დიდ ბრიტანეთში სამთავრობო კოალიციაში არიან ლიბერალები და კონსერვატორები. ამაზე უფრო დაპირისპირებული ხალხი არ არსებობს, მაგრამ არის საკითხები, რომელშიც შეთანხმდება და ერთად არის ეს აკვირა. ლიბერალები არ მოსწონთ ძალიან. ხო, მაგრამ ეს მოწყობა ხომ ისეთი ფუნდამენტური საკითხია? ფუნდამენტური საკითხი არ არის ახლა არჩევნების თემა, ფუნდამენტური საკითხია, რა თქმა უნდა, მოწყობა. მე ვარ იმ პარტიის წარმომადგენელი, რომელიც დღიდან თავისი დაარსების 1978 წლის 21 მაისიდან იბრძვის საქართველოს კონსტიტუციურად მოსაწყობად, რომ ეს იყოს საპარლამენტო რესპუბლიკა. მე არის მიშამ გააკეთა. მიხეილ სააკაშვილმა რაც გააკეთა, რაც იქნება 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ, თუ მანამდე არ შეცვალეს კონსტიტუცია, რაც სხვა შორის ძალიან მოულოდნელი იქნება, რომ ნაციონალებს ამის საშუალება ქონდეს და არ გააკეთონ მე ამჯერა, მაგრამ ის რაც იქნება, ის არ არის ის მოდელი, რომელზეც ჩვენ ვოცნებობთ. ანუ ის არ არის საპარლამენტო რესპუბლიკა, ის არის პრემიერ-მინისტრისა და პრეზიდენტის საქიშპო მოწყობა, რომელიც არ ვარგა. ორი უფროსი, ორი დირექტორი, თქვენ ხო იცით, რომ არ ვარგა. ამიტომ გასაგებია, რომ ვისაც ყავს საპრეზიდენტო კანდიდატი, ისინი ჩაკვლიან, რომ საპრეზიდენტო მოწყობა უკეთესი, თქვენ არ გვიკვირს ეგა და ეს არ არის კოალიციაში კამათი საგანი. აი, დაკლი ალოსანია საპრეზიდენტო კანდიდატი, აქედან გამომდინარე? ის ჩვენ ცვაღიარეთ ის თავის დროზე საპრეზიდენტო კანდიდატად, როცა ჩვენ მიყავით მასთან კოალიციაში. მაგრამ არ უთქვამს ჯერ მაინც. არა, ჯერ არ უთქვამს, იმიტომ რომ კოალიციას მიაჩნია, რომ არჩევნები უფრო მნიშვნელოვანია ახლა, ვიდრე ის, რაც განსხვავებული აზრები გვაქვს. ამიტომ შემოგთავაზა ბატონმა ბიძინამ, მიუხედავად იმისა, თვითონაც ემხრობა საპარლამენტო რესპუბლიკის იდეას, მაგრამ გთავაზობს რეფერენდუმს. მეც ვფიქრობ, რომ ასეთი საკითხი, ესაა ის საკითხი, რომელიც უნდა გადაწყვიტოს ხალხმა. ჩვენ, ჩემი აზრით, საპრეზიდენტო მმართველობის პირველმა, მეორე, მესამე მოდელმა სხვადასხვა პრეზიდენტმა არცერთი არ მივიდა ბოლომდე, ვერ მიდის ბოლომდე, ისე რომ ვთქვათ, რომ დედა რა კარგი იყო და რა კარგად დაამთავრა. მიხეილ სააკაშვილი ცუდად მიდის, შევარდნაძე ცუდად წავიყვანეთ. ხო, მაგრამ ბოლოში კითხვა მაქვს ასეთი შალვა უკაცრავად და შემდეგ დაგიწყოთ ასპარეს. მე თუ ვირჩევ ქართულ ოცნებას, ამ კოალიციას, ხომ უნდა ვიცოდე რამელის? საპრეზიდენტო, საპარლამენტო თუ მონარქია? იქნებ მონარქია. რეფერენდუმი გელით, თქვენ გელით ის, რაც ახლა წერია კონსტიტუციაში. დღეს არის ქვეყანა საპრეზიდენტო მოწყობის და მიხეილ სააკაშვილი კიდევ ერთი წელიწადი, თუ რამე არ მოისურვა გადადგომა, რამე არ მოუვიდა, იქნება ხელისუფლებაში, თუ იმპიჩმენტი არ მოუწყვეთ, თუ რაღაც არ მოხდა. ამიტომ ჩვენ ახლა ძალიან კარგად ვიცით, რომელ ქვეყანაში ვცხოვრობთ. ჩვენ ვცხოვრობთ ქვეყანაში, რომელსაც მართავს პრეზიდენტი. პრეზიდენტი არის პირველი პირი და ეს პრეზიდენტი ახდენს ამ ქვეყანაზე გაცილებით მეტ გავლენას, ვიდრე მას ამის უფლება აქვს კანონის მიხედვითაც კი. ამიტომ ჩვენ ვიცით, რასაც ვირჩევთ, არ მოგწონს ეს და გვინდა შევცვალოთ. ცვლილებას უჭერთ მხარს, მაგრამ კონკრეტულად როგორ მოეწყობა ქვეყანა, ამაზე რო იყოს დღეს ლაპარაკი, ბევრი ვილაპარაკოთ ამაზე, გარწმუნებთ, მე არჩევნებს ჩვენ ვერ ჩავატარებთ, იმიტომ ეს საკითხი ითხოვს უფრო მშვიდ და ერთი ერთი თვე არ ყოფნის ამ საკითხის განხილვას. დამერწმუნდით, მიხეილ სააკაშვილის ყოფნის ერთი დღე
კონსტიტუციის შესასრულად, მაგრამ ეს არ კონსტიტუციური მოწყობა, ამას ჭირდება ხანგრძლივი მომზადება, კამათი, საზოგადოებრივი მოსაზრებების მოსმენა, რეფერენდუმი და ქართველი ხალხის განაცხადება. ბატონო ლევან, ესეთ შეკითხვა. ეს დავაიდასვიდანიათი დავახურე საქმე, მაგრამ კრიტიკული მოსაზრებებიც მოვისმინე. პლუს ბათუმში თურქი მოქალაქეების გახსნის ბიზნესებში რო ქართველები არ საკუთდებიან, საქართველოს მოქალაქეები, ეთნიკურ ქართველებს არ გულისხმობ. რაღაც თემები არის, რითაც ხელისუფლების წარმომადგენლები ბოლომდე კლად უფროსები არა, მაგრამ ვიღაც მოლიბერალო ტიპები აპელირებენ, ხო? და უცებ კიდევ ერთხელ დავწუმდი და გათხრა დავინახე, რომ თავად ხელისუფლების ტიპები, ხო, არ იცნობენ ქართულ ხალხს. არ იციან მათი გემოვნება არ იციან, რა მოსწონთ არ იციან. სად დადიან, როგორ кейფობენ, როგორ ერთობიან, როგორ შრომობენ, რა უყვართ. ესეიან და არ მოსწონთ ახალი ქართველის იდეა იმითომ. არა, არა, აი ეს მინდა. არა, იცი რა, არ იციან. იციან და არ მოსწონთ, სხვა არის. არა, არ იციან, ვერ ხვდებიან. აი ამ ხალხთან შეხება არ ქონიათ. იციან და არ მოსწონს, ერთხელ ილია ჭავჭავაძე ასეთი კაცი იბადება 1000 ლოუში ერთხელ. ამიტომ ჩვენ ნუ მოვთხოვთ ახლა ნაციონალობის ფაქტობრივად გაუმართლებელ ელიტას რეალურად ჩაუხედავ ელიტას, ნუ მოვთხოვთ ახლა რომ ისინი ერკვეოდნენ ქართული ხასიათის და ქართველი ადამიანის ბუნების და სხვა. მათ უნდათ ის ქვეყანა აეშენებინათ, რომელიც მათ მიაჩნიათ სწორად. მათ მიაჩნიათ სწორად დისკოთეკა, მათ არ მიაჩნიათ სწორად სუფრა. გასაგები ახლა სუფრაზე საათობით ჯდომა, ჩვენ სუყელას გვიჭირს ბატონო შალვა, მაგრამ ეს რო შენი ხალხის გარკვეული პრეროგატივაა და რო შეიძლება შენ არ ჯდები ბატონო საათობით, მაგრამ შენი ხალხი ჯდება და ეს რო მისი თვისება ერთ-ერთი, ეს არ შეიძლება მთლიანად იყოს ამოგდებული. და მოიცა, არ შეიძლება მიხეილ სააკაშვილს არ შეუძლია დაждდეს სუფრაზე, იმიტომ თამადათი არ ვარ გადასხვის თამადობაზის როგორ აიტანს და თან ახლა 20 წუთზე მეტი ერთ ადგილას დამჯდარი ეგ არავის არ უნახავს და გასაგებია ახლა რომ მას არ მოსწონს ესა. ეს ქართული ტრადიციები მას არ უნახავს როგორ ჩანს, იმიტომ ხო შეიძლება ეს ოჯახში არ ხდებოდა, შეიძლება ზოგიერთ ოჯახში ხდებოდა, ზოგიერთ ისაში არ ხდებოდა. შეიძლება მას ეს არ მოწონს. კი ბატონო, არის ხალხი ახლა აკადემიკოსები არიან, რომელიც არასდროს ამცხლა არ მოწონს, გალაქტიონ ტაბიძეს არ მოწონდა ბოლოს და ბოლოს ქართული სუფრა, მიუხედავად იმისა, რომ კაცს უყვარდა ჭამას და სმაც. მაგრამ სუფრა ვერ ეგუებოდა, ერჩივნა პატარა მეწაღეებთან ჯამჯდარი იყო და იქ ელაპარაკა 2-3 კაცში და ეს დიდი სუფრები ჩვენ რო ვიცით. ხო, მაგრამ რატო არ შეიძლება შეუთავსოთ ერთმანეთს? სუფრაც და დისკოთეკა. უკვე ძალიან მარტივია. სუფრა, დისკოთეკა. თანამედროვე დისკურსი იყო, რომ ჩვენ ხელს გვიშლის სუფრა და ეკლესია. რა თქმა უნდა, მაგრამ ის რომ ეს მაინც რჩება, მაინ შენ ვერ აუქმებ, ხო, იმით რომ დაადგინე, რომ ეს რეგრესული მოვლენაა, თქვა, მე არ ვიცი რატომ არის რეგრესული, ვერ გეტყვი, ხო. რა თქმა უნდა, საათობით ახლა 10 საათიანი სუფრა რეგრესული საკუთრებაა, უბედურებაა და არ წარსულიდან მომდინარეობს და არც მომავალში არ იქნება, გასაგებია, მაგრამ საერთოდ შენ ხალხს პატივი უნდა სცე, იმიტომ იმათ აგირჩეს. მას აქვს ეს თვისებები, მას აქვს ეს უნარჩვევები, მას უყვარს ვეფხისტყაოსანი მაგალითად. ამიტომ შენ ამბობ, არა, მას უყვარს ვეფხისტყაოსანი. სხვა ამბავია, ვინ როგორ იცის, მაგრამ მან იცის, რომ ეს უნდა უყვარდეს. ვინ იცის, მიშა? ქართველმა ხალხმა. აა, მე მგონა მიშა. ამიტომ შენ რო ხარ მიშა, შენ ხო იცი რომ ქართულ ხალხს ეს დიდ ავტორიტეტს, შენ არ მიგაჩნია ავტორიტეტი, გასაგებია. შენთვის ავტორიტეტი არის. მაგრამ ამიტომ ციტირებ და რომ ვინ არის ავტორიტეტი მიშა? რომელი წერალი არის? წერალი არის სუსტი წერტილი მიხეილ სააკაშვილის. კითხოთ. მე ქართველი ჟურნალისტების ძალიან მიყვრის, იმიტომ რომ ვერავინ ვერასოდეს ვერ ეკითხა თქვენი საყვარელი წიგნი რა, რო ვიცოდეთ, რა უყვარს. არა, მუსიკა ვიცი, ქრისტებული. კაცო, მეტალიკა და ქრისტებული. ხოლება, მე მითხრა თვითონ, რომ არც ერთი წიგნი არ წამი ხავსო. ახლა შეიძლება ნანოს, იმიტომ მე გავასაჯარო ეს ინფორმაცია, მაგრამ იმის შემდეგ დრო გამოხდა და შეიძლება ეს წლები რაც პრეზიდენტი კითხულობს და კითხულობს, მე რა ვიცი, ვერ გეტყვით. არაფერი არ ეტყო. მე ვიცი ერთი რამ. მიხეილ სააკაშვილი ასე წიგნი არ წამიკითხავს ბოლომდე და დაწრულები თუ საერთოდ არ წამიკითხავს? არა, არც ერთი მხატვრული წიგნი არ წამიკითხავს. არა, არ მიაჩნია, არის ეგეთი ადამიანები. არის ადამიანები, რომელიც ამით არ ნიქჩიმუეთა რა, ის ხელში ჭერია სახელმძღვანელოები, გასაგებია წიგნი, პოლიტიკოსის ტექსტები, გასაგებია, მაგრამ წიგს ჩვენასაც ვეძე მხატვრული ლიტერატურა მას არ აინტერესებდა, მაგრამ ეგ არ არის მისი მთავარი ნაკლი. მე თანხმები ყველას, უბრალოდ ვისაც გონია რომ
რუსთაველის არცოდნა ვინმე სეპატიებს. სააკაშვილიც კი ვინმე საქართველოს ის ნიშნავს, რომ ფილოლოგები ჩვენ ფილოლოგები ავტომატები შევიარაღდები და ყველა დავხოცავთ ვინც ასე იფიქრებს. თან ისეთი ციტატა იყო ბატონ ლევანა, ესეთი თუ ვეფხვის თაოსანთან გაგივლია ოდესმე იყო არაბეს ეს უნდა ეს უნდა იცოდები. როგორ ჩანს ის გავლაშკრიანი. უხლაშკრიანი სხვათა შორის. არ არის ცუდი, მხოლოდ უცხოელ შეიძლება შეეშალოს და მიხელ სააკაშვილი უცხოელი არ არის. ხოდა ისეთი შტაბიშვილი მაქვს რა უცხოელი. შტაბიშვილება პირველად კითხულობს, ამის შტაბიშვილება ეს მართალია. დაავიწყდა ოდესღაც შეიძლება საკითხული ჰქონდა სკოლაში ეს ფრაზა. ბოლოს პლაში რო იჯდა ვიღაცა საზეპირს ხო აბარებდა, გაიგონებდა. მაგრამ ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც 9 წელია პრეზიდენტია, რომლის შესახებ ჩვენმა ჟურნალისტებმა პატივსაცემმა ხალხმა არც ბიოგრაფია შეისწავლეს, არც ერთი მისი კლასელის ინტერვიუ არ დადეს. საერთოდ მიხეილ სააკაშვილი არის ლაკუნა. არ ლაპარაკობს. ესე იგი, სანამ პრეზიდენტი გახდებოდა, მანამდე მისი ბიოგრაფიას, მისი ცოლის წიგნიდან თუ რამეს ამოკრიფა, არაფერი არ ვიცით. ვიცით, ყველაფერი ვიცით. არა, კი ვიცით, მაგრამ არაფერი არ ვიცით. ხალხს ვერ მივაწოდეთ. ხალხს ვერ ვაწოდეთ, იმიტომ რომ ტეხავს რაღაცების ლაპარაკი. არა, გასაგებია, მაგრამ მე ერთ რამეს გეტყვით, შალვა. ქართველი ხალხის არცოდნა და არცოდნა სხვადასხვა რამ არის. მათ არ მოსწონთ ეს ხალხი, ეს გასაგებია. მაგრამ მართავდე იმ ხალხს, რომელიც არ მოგწონს, შეიძლება, მაგრამ მართავდე იმ ხალხს, რომელიც არ გესმის, არ შეიძლება და არიციან. ამიტომ არიან გაკვირვებული, რომ იზრდება ოცნების რეიტინგი და მცირდება ნაცმოძრავი. ხოდა აი ამას მოკლევები, მათი კლევები ამას არ აჭუნებს. მათმა კლევებმაც თქვენს რომ 50% აღარ გვაქვსო. კი, უთხრი. ხოდა სხვა რაღაცა მეტი და 25. არა, 55 ავიდებ, მაგრამ 45 გვაქვს და ვინც არ გვიპასუხა, იქიდან ყველა ჩვენიაო და ამ ზღაპრების ვისაჯერა სხვა რაღაცა დაიარონდა. აი უყურე, უყურე, გადავიდე კაშფანდურა ვიდეო. და სადაც ვიღაცა ისი ვიდეოს ჩაურია. არა, არა, ძალიან მნიშვნელოვანია. გადაიღერო ვიღაცა კეიპო. ვიღაცები კეიპო და დავაი დასვიდანიას უძახიან სოფლად მაცხოვრებელი ტიპები უძახიან რა ავადმყოფური ფანტაზიის ადამიანი უნდა იყოს რომ თქვა რომ ეს ვიდეო გაბრუნებს შევარდნაძის დროინდელ წარსულში ღიპიანი ბიძები და იქ მოდი ერთი რამე ვთქვა რა შევარდნაძე სუფრა ეს ტაშბანდური იყო ყოველთვის და იქნება სულ მოდი ერთი რამე ჩვენ მოგწონს არ მოგწონს ყველაზე ღიპიანი ადამიანები ცხოვრობენ ამერიკაში პასიკური დემოკრატიის ქვეყნებში. მეგონი ამერიკა გერმანია ამერიკის შეერთებულში. რა ლაპარაკი ეზო ღიპიანი საბჭოთა კავშირის ნიშნავს, კარგად ვერ გავიგე. რა შევარდნა ჯერეთი შევარდნაზე რომელი ღიპიანი პოლიციელი ნიშნავს. დღეს არავინ არ უნახავს ღიპიანი, როგორ თავის რიგებში ვერაფერს ვერ ამჩნევს. ჩვენზე თუ რამე ეჭვებ, ჩვენ მუშაობთ ამ საკითხებზე. როგორ გესმოდეს? ეს არის შენი ხალხის აი მეტი სარგებელი რო გინდა იმ ხალხის. სარგებელი ამ ხალხს რატო უნდა? უნდა რომ იქეიფოს მათ შორის. ნუ არის ასეთი ადამიანები, რომელსაც უნდა იქეიფო. მოიცარო, ვისაც კეიფი არ უყვარს, ის არ მოწონთ ხალხში. ეგ მართალია. არა, მოდი ეგრე ვთქვა პირდაპირ. კი, ვიცი თეგამბავი, არის ხალხი, ახლა ინტელექტუალები რა იმ მაღალ აი ჭარბს სადღეგრძელოებიან სუფრებს ვერ უძლებენ გასაგებია. ის კი არა გალაქტიონი მაგალითად ფეხბურთს ვერ უძლებდა და ღრუბლებს უყურებდა დროს როცა კომბინაციები ტარდა არ ესმოდა იმ კაცს ყველას თავისი ადგილი შეხედულება აქვს ყველას თავისი ადგილი აქვს როცა გალაქტიონი ხარ ამაზე ფიქრო როცა ბარათაშვილი ხარ ფიქრობ იმაზე როგორ გამოადგე შენ ქვეყანას და როცა მიხეილ სააკაშვილი ხარ ფიქრობ როგორ შეჭამო შენი ქვეყანა და ეს სხვადასხვა რამაა ბიძინა ივანიშვილი ხარ როცა ბიძინა ივანიშვილი ხარ რაც იშოვა იმეტება თავისი ქვეყნისთვის და როგორ არ დააფასოთ ეგა ახლა გასწავლიან რომ ეგ არის ბოროტება რომ როიშოვე უკვე ბოროტება რო ახარჯავს ესეს ბოროტება სხვა რამე თქვენ ხოზი ბობოხიძე რა ბობოხიძემ თქვა ხებით რაში დახარჯავსო თქვა ბატონმა დარჩიაშვილი ბობოხიძემ თქვა ავახიეთო წავართვითო მე ერთი რამ მინდა თქვა ბობოხიძეზე რა ერთი ერთი ბობოხიძე ყველა ნაცვლა მოძრაობას ერგება მაგრამ დააკვირდით რა ჩვენ ყავს კარგი და ცუდი ხალხი ოცნებაშია ყველანაირი ხალხი ყავს ბობოხიძე ხო არ ყავს ჩვენ ხო არ ყავს ადამიანი რომელიც განზოგადება შეიძლება რომელიც იქნება სიმბოლო რაღაც გარკვეული ქცევათა ნორმებისა ან ამ ნორმათა არ ყოფნის ჩვენ ხო არ ყავს მაგალითად ჩიორა თაქთაქიშვილი იმიტომ ასეთი ადამიანები კეთდება ბობოხიძე ასეთი არ იყო ის ჩემი პარტიის წევრი იყო დღესღაზე ნამდვილად ვიცი როგორც იყო ხმაურიანი ყოველთვის იყო მაგრამ ისეთი რომ
თამამად ელაპარაკა იმაზე ამერიკის შეერთებული შტატები რა ქვეყანა და ახლა ხონის გადასახედიდან ასე დავინახე მე ასეთი არ იყო სხვანაირი იყო ბობოხიძე შექმნა აი ქართველი ხალხი არ მოწონს ხრიპიანები და შევარდნაძის აი შექმნა ბობოხიძე და ბობოხიძე მოგწონს მე არ მომწონს მე ძველი ბობოხიძე მერჩივნა რაც მართალია მართალია შევარდნაძის დროინდელი და შევარდნაძემდელი ზვიად განსახურდიას პარლამენტის წევრი ბობოხიძე მერჩივნა დაცილებით დღევანდელს იმიტომ დღევანდელზე უკვე ვიცით რაც არის ან ავიღოთ სხვა ხალხი ახლა ლაპარაკი არის წარსულში დაბრუნებაზე რუსას ბოლო განცხადება წარსულში დაბრუნება კი არის უბრალოდ და ერთი დააკდა რომ ავტომატი აეღო და ესროლა იმის რა ქვია ეუთოს საპარლამენტო ასამბლეას განმარტებები გააკეთა შემდეგ მაგრამ ასევე სააგენტო პირველმა არავის არ უთქვამს ეს რომ დადო გარკვევით ჟურნალისტის შეკითხვა რაში მდგომარეობდა და პასუხი რა იყო განმარტებების მე საინტერესო იყო რომ გარკვევით ეწერა ამ განმარტებების მიხედვით მინისტრი თურმე ისეთი პასუხისმგებლო ადამიანია რომ მას ატყუებენ ჟურნალისტები ასეთი მარტივი პირი ეგ არ არის მარტივი პირი მას ისეთი რთული კომბინაციები აქვს ხედვიონში დაგეგმილი რომელიც ასევე არ აქვს შესწავლილი ჩვენ ჟურნალისტიკას, იმიტომ რომ რურუა როგორც მხედრიონის ერთ-ერთი ტვინი, როგორც ერთ-ერთი დამგეგმავე გადაწოდებული მოძგი არ არის შესწავლილი. ამიტომ ვიღაცა სულელი გონია და ასე არ არის, ეს არის ბოროტი ადამიანი, რომელიც არა, ჩვენ აღარ გვაინტერესებს. ვიღაცას უნდა აქამდე თავისი საქმე გაეკეთა. მე ვარ მასწავლებელი და ფილოლოგი. ჩემი საქმეა ლექციების წაკითხვა და პარლამენტში თუ იქნები, ჩემი საქმე იქნება საპარლამენტო გამოსვლები და სხვა. ჩემი საქმე ნამდვილად არა ბიოგრაფიების შესწავლა. ვიცი ვისი საქმეა. მე ვწავს ეგეთი, მე ვასწავლე სტუდენტებს, რომ მათი საქმე არის და ვისი საქმეცაა, იმას ისინი გააკეთებენ. თქვენიანო. თქვენია ნამდვილად. და არ არის საკამარისი მუშაობა ბევრი მიმართულებით. მარტო აქ არ არის მანკიერებანი, არ მარტო ლაკუნები გვაქვს ბევრ შემთხვევაში. ბატონი ბიზნეს ბიოგრაფიაც ბევრი არ იცის. მაგალითად, მისი შრომითი საქმიანობა 10 წლიდან რო იწყება და სად იმუშავა და როგორც მე ვიცი, მაგრამ ყველა არ იცის, იმიტომ რომ ფიქრობენ, რომ დღევანდელი კაცი აინტერესებს. მე ერთი რამ მინდა გითხრა, ჩვენს თვალწინ ხდება მეტამორფოზა. კაცი, რომელიც მოკრძალებულად გამოდიოდა, მოუმატა აშკარა. აშკარა დღეს მას ჰქონდა შესანიშნავი გამოსვლა, ყველანაირ თვალსა ეს ტექსტი შესრულება ასე ვთქვათ, კონტაქტი აუდიტორიასთან, იუმორი, ყველაფერი იყო და ზომიერება და ასე ადამიანური ლაპარაკი. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ბატონ სააგაშვილი, კი არ ლაპარაკობს, არამედ არ ვიცი, რა ძალიან. დიდი მადლობა. მადლობა ბატონ ლევანს. შალვას კიდევ ერთხელ ულოცავ, დღეს 51 წლის გახდა. 51 მოგეხსენებათ, შემოხაზეთ შალვა. და ია მომიხაზოთ. კი, არავით ასე შემოუხაზეთ. შემოუხაზეთ შალვა. წარმატებები შალვას, ხვალ შევხვდებით ერთმანეთს.